ისე რომ გავაგრძელოთ აი ამ უცნაურ გამონაკლისზე საუბარი, თითქოს ადამიანიც გრძნობს მის მნიშვნელობას, იმიტომ რომ მან აი ასეთი მნიშვნელოვანი რაღაც გააკეთა, ხო? დაუბრუნა ღვთაებრივ სამყაროს ნაყოფიერების ღმერთი და ამაყადა ცხადებს მე ადამიანმა თელეფინუს სხეულს ბოროტება განვარიდე, მის ენას სიავე მოვაშორე, ის ღმერთებთან დავაბრუნე, ისე მზრუნველად ვაქციე. რა თქონდა, ესეც მითია. ბუნებრივია, ესეც მითია, ახაც ისტორიიდან არაფერი არ ჩანს. საერთოდ ჩვენ ვიცით, რომ ეს ხეთური მითია და ხეთების წარმოდგენას ეხება ადამიანისა და ღვთაებათა მიმართების საკითხს, მაგრამ სხვა არც ისტორიული მოვლენები, არც ბრძოლის სცენა, რომელიც ვთქვათ, ეს ოდენ პოპულარულია ხოლმე ძველ ისტორიულ გადმოცემებში, აქ არაჩანს. ეს გამონაკლისი ჩვენ მოვიტანეთ მხოლოდ იმიტომ, რომ გვეთქვა, რომ არსებობს ესეთი თურმე შემთხვევაც, როცა არა მხოლოდ ღმერთებზეა თავიდან ბოლომდე დამოკიდებული ადამიანების მოქმედება, არამედ თვით ადამიანსაც თურმე შეუძლია გარკვეული გავლენა მოახდინოს ღვთაებებზე და აი ეს მითი ამხრივ არის, არ ვიცი რამდენად საინტერესო, მაგრამ როგორც გამონაკლისი ალბათ მაინც ღირდა მისი მოტანა და მისი განხილვა. აი რა შეეხება ეგვიპტურ, არ ვიცი როგორ რამდენად სწორად დავარქვ, მაგრამ ისტორიულ ფილოსოფიურ აზროვნებას, აქ გარკვეული, ესეც შეიძლება მითოლოგია იყოს და არა არავითარ ისტორიული აზროვნება ყოველ შემთხვევაში, აქ გარკვეული მიმართება წერლისა იკითხება ისტორიის რაღაც საკითხებთან, მაინც კერძო წარსულისადმი დამოკიდებულება მაინც ჩანს. ნუ ესეც რა თქმა უნდა არის ნაწერები, რომლებიც სადაც გამოკვეთილია ღმერთების როლი, სადაც საუბარია იმაზე, რომ ფარაონები მართავენ როგორც ღვთის არამარტო წარმომადგენლები, არამედ ღვთაებათა შვილები, რომელთა მოქმედებაც მთლიანად დამოკიდებულია მათ მფარველებზე, ზეციურ ძალებზე. ჩვენ ერთ-ერთ ესეთ ამონაწერს თუ დრო გვექნა ქვემოთ გავეცნობით, მაგრამ ჩვენთვის საინტერესოა იმით, რომ აქ ჩანს, ყოველ შემთხვევაში აქამდე ჩვენ ეს არ დაგვინახავს და აქ ჩანს ძველ ეგვიპტეში, ეგვიპტურ წარწერებში, ნაწერებში, პირველად თუ როგორ უნდა უფრთხილდებოდეს ადამიანი წარსულს და ეს წარსული არის ისტორიული წარსული. ესეთ ჩანაწერები მაქვს რამდენიმე მოტანილი და ავცი რამდენს მოვასწრებთ სხვა ამბავი, მაგრამ ერთი მაინც წავიკითხოთ. მიყევი შენი მამების წინაპრების კვალ, სიბზნეს ცოდნაქმნის, გაშალე წინაპართა გრაგნილები, შეიგნე ის სიბზნე, რომ ვინც ისწავლის, ის გახდება მცოდნე, სასარგებლოა ზრუნვა მომავალზე, ამქვეყნიური ცხოვრება ხანმოკლეა, მოგებული რჩება ის, ვინც კეთილ ხსოვნას ტოვებს. არ არის ეს ისტორიული რაღაც კონცეფცია, ეს უფრო არის რაღაც დიდაქტიკური აღმზდელობითის ნეობრივი, კიდე სხვა სახელი იხმარეთ, შეგონება, მაგრამ თავისთავად საინტერესოა, რომ თქვა ძველი ეგვიპტელები წარსულის ცოდნას, რაც ჩვენთვის არის ბუნებრივი ისტორია, წარსულის ცოდნას აკისრებდნენ საკმაო მნიშვნელობას და ასე ვთქვათ, ადამიანი ალბათ მაშინ ტოვებს კეთილ ხსოვნას, რომელიც ის კეთილ საქმეებს აწყოში ჩადის, მაგრამ წარსულსაც არ ივიწყებს და აი მეორე მაგალითად ერთ-ერთ ფარაონის ანდერძიდან ჩანს, რომ ის ფარაონია და ის ადამიანია კეთილი და დიდი და ძლიერი, ვინც არა საკუთარ თავს განადიდებს წარსულის დამცრობის, დამცირების ხარჯზე, არამედ ვინც უვლის წინ თქვათ წარსულს, აფასებს მას, შეისწავლის მას და თავისთავად ეს მასაც განადიდებს, არა მარტო წინაპრებს, არამედ თავსაც, საკუთარ თავსაც ამით განადიდებს ის და შემორჩება ის ისტორიაში. კარგი რამ არის მეფური ძალაუფლება, მაგრამ შენი ძეგლი ხელთუქმნელი იქნება მაშინ, თუ შენი წინაპრებისასაც ააგებ რათა იმან, ვინც შენს შემდეგ მოვა, შენი ძეგლი გაამაგროს. ეს არის მთავარი იდეა ამ შემთხვევაში, აი ამ ანდერძიდან. უფრო საინტერესო არის ლიფუსერა, ძველი ეგვიპტელი, არ ვიცი და ეკითხვის ნიშანის დავსვით, ისტორიკოსი, ალბათ არა წერლის, მაგრამ იმ წერლის მოსაზრებები, რომელიც გარკვეულ საკითხებს ჩვენთვის საინტერესოს ეხება და ეხლა რამდენიმე მისი
ვთქვათ, შეხედულება თვალსაზრისი განვიხილოთ, რომელიც ალბათ უფრო ისტორიულია, ვინ ამ ის მითები ბუნებრივია, რომელიც ჩვენ აქამდე განვიხილეთ. Ну, პირველი, რასაც ვთქვათ, ეს ადამიანი აღიარებს, არის ის, რომ ეგვიპტელები არიან ჭეშმარიტი ადამიანები, რომ მათ შექმნეს ნამდვილი ცივილიზაცია და მათ მოიპოვეს აზიელ ბარბაროსებზე ბატონობის უფლება. Ну, თავისთავად ესეთი შეხედულებები ალბათ დღეს გაზიარებული არ იქნება არც ძველი ეგვიპტელების და არც თუნდაც რომელიმე ჩვენი თანამედროვე ხალხს რომ ეხებოდეს, მაგრამ ну, პირველი რაც აქ იკითხება, არის გარკვეულწილად დასაბუთება იმისა, რომ ბატონობის სხვაზე ბატონობის უფლებას ამა თუ იმ ხალხს აძლევს მისი განვითარებული მდგომარეობა, ანუ ის თუ რამდენად ცივილიზებულია და ამით თითქოს მართლდება მისი ბატონობა ბარბაროსებზე. ჩვენ თქვით, რომ ძველი ეგვიპტური გადმოცემებიც ვთქვათ ცენტრში ღმერთებიდგანან და არა ფარაონები და იფუსერასაც შეერა გულწრფელ ადამიანს, აი მისი ჩანაწერი ფარაონები ღმერთებს შორის უპირველესი სირისისა და იზიდას შვილის ზის ღმერთის ხორის უშუალო მემკვიდრეები არიან, წერს იფუსერა. ამიტომ ისინი ზუსტად ასრულებენ ღმერთთა საქმეებს ქვეყანაზე, სამართლიანად მართავენ ხალხს, გასაგებია რომ ტაებები უსამართლობას არ ჩაიდენენ, თუ ფარაონები გადაუხდნენ ღმერთის ნებას, ისინი დაიჟიანმათ და მთელ ეგვიპტეს ფარაონებთან ერთად. რა თქმა უნდა, ახაც იგივე კონცეფცია, იგივე ფილოსოფია, იგივე დამოკიდებულება, რომ ყოვლისშემძლე ფარაონის, რომელიც მართავს ეგვიპტეს, არის ღმერთის ნების ამსრულებელი და ღმერთი მუდმივად აკონტროლებს მას, რათა არ გადაუხვიოს ღმერთის ნებას. მაგრამ თავისთავად საინტერესოა, რომ ფარაონს თუმცა შეუძლია ღმერთის ნებას გადაუხვიოს, ანუ კეთილის მაგივრად ბოროტი ჩაიდინოს, ოღონ ამით აუცილებლად დაიშება. მეორე მხრივ, ძველ ეგვიპტეში ფარაონები არა მარტო ღმერთის ნებით მოქმედებენ, არამედ ფარაონები თვითონ არიან ღვთაებათა, მათთვის ღმერთთა შვილები, რაც გარკვეულწილად არის იმის გამოძახილიც, რომ თვით ფარაონებიც არიან ღვთაებრივი, ვთქვათ, არსებანი, ან ნახევრად ღვთაებრივი არსებანი, რადგან არა მარტო ნება ღმერთისა არის, რომ მართოს ამა თუ იმ ადამიანმა ქვეყანა, არამედ ამ უფლებას ისინი მემკვიდრეობით იღებენ მათი მშობელი ღმერთებისაგან. უფრო საინტერესო შეხედულებებსაც ვხედავთ ჩვენ იფუსერასთან და ეხლა მინდა ზუსტად ეს გაგაცნოთ. ადამიანები მისი აზრით თვითონ ადგენენ თავიანთი გადარჩენის გეგმებს და იმარჯვებენ, როდესაც თავდადებით იბრძვიან, მარცხდებიან ლაჩრობის გამო, თუმცა დამარცხებას ყოველთვის ღმერთის რისხვას უკავშირებენ. ანუ ადამიანები თავიანთ წარუმატებლობას, თავიანთ მარცხს ღვთის რისხვით ხსნიან, ღვთის რისხვით ამართლებენ. უკვე საინტერესოა, უკვე საინტერესოა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რა ჩვენ ახლა ფარაონებზე წავიკითხეთ იფუსერას შეხედულება, ეს ძალიან განსხვავდება, იმიტომ რომ აქ იფუსერა აღიარებს, რომ ადამიანს შეუძლია თვითონ მოინდომოს და გამარჯოს, რომ გამარჯვება დამოკიდებული და დამარცხება არა იმდენად ღმერთებზეა, მათ ნებაზეა, რამდენადაც თვითონ ადამიანებზე. Ну, რამდენად ორგანიზებული, რამდენად მიზანსწრაფული, მიზანმიმართული, გამძლენი არიან, ან რამდენად გამოიჩენენ სიმხდარესა და ლაჭრობას. თუმცა რა თქმა უნდა, იფუსერამ ძალიან კარგად იცის, რომ ყველაფერი ავი განსაკუთრებით ღვთის რისხვა შეიძლება დაბრალდეს და არა თვითონ იმას, ვინც თავისი მოქმედებით მარცხი გამოიწვია, ანუ მარცხი დაიმსახურა. Ну, საბოლოო ჯამში ჩვენ შეგვიძლია ესე მოკლედ შევეხოთ ძველ ეგვიპტურ მოსაზრებებს წარსულის შესახებ. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ პოზიტიური ის, რომ დამოკიდებულება წარსულის მიმართ ხდება პოზიტიური, მნიშვნელოვანი აღიარება ხდება მისი ცოდნის და მისი გაფრთხილების აუცილებლობისა. მეორე მხრივ, აი ჩვენ აგერ შევეხეთ ერთ-ერთ ვთქვათ მოსაზრებას, რომ ადამიანები თვითონ ადგენენ თავიანთი გადარჩენის გეგმებს, თვითონ იმარჯვებენ ან თვითონ მარცხდებიან. ალბათ დიდია კაც ღმერთის როლი, მაგრამ თითქოს ჩანს, რომ არა გადამწყვეტი. ჩვენ ასევე შეგვიძლია შევეხოთ უკვე ურარტულ წარწერებს,
ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქ პირწმინდად თავიდან ბოლომდე ისტორიული მოვლენებია ასახული. ნუ ძველი ურარტუს შესახებ ორიოდე სიტყვით მაინც შეგახსენებთ, რომ ეს იყო ჩვენ ქართველური ტომებით დასახლებული ტერიტორიები, მოსაზღვრე ტერიტორიებზე არსებული სახელმწიფო, ერთ-ერთი ძველი, ძლიერი და ცივილიზებული, რომლის ძლიერებაც ძველი წელთაღრიცხვის მე-18 საუკუნეში მიაღწია მან თავის ძლიერების მწვერვალს. დღეს ურარტუს ტერიტორიის ნაწილი სომხეთში არის, მეორე ნაწილი უფრო სამხრეთი და დასავლეთი თურქეთის სახელმწიფოში. თვითონ ურარტუელების შესახებ არის მოსაზრება, რომ ისინი ადგილობრივი ძველი მკვიდრი მოსახლეობა, შემდეგ ხდება აქ ინდოევროპელი მოსახლეობის ამ ტერიტორიაზე შემოსვლა, მათ შორის სომეხი მოსახლეობისა. თავიდანვე, რა თქმა უნდა, ურარტუს კავშირი ჰქონდა როგორც სამხედრო, ისე კულტურული ურთიერთობების თვალსაზრისით მეზობელ ხალხებთან და ვიმეორებ, რომ ამ მეზობელ ხალხებში ქართველური ტომებიც გულისხმება. ურარტული წარწერები იმითაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ხშირ შემთხვევაში ეს არის, ნუ ყოველ შემთხვევაში ძველ ასურულთან ერთადერთი ესეთი წერილობითი წყაროები, უძველესი ქართველურ ტომთა გაერთიანების ან ისტორიკოსთა ნაწილი უფრო დაბეჯითებით ამბობს, რომ ეს იყო არა ტომთა გაერთიანება, არამედ უძველესი ქართული სახელმწიფოებრივი გაერთიანება დიაოხი ამ მის შესახებ. და შეიძლება აქაც მოვიტანოთ ჩვენ და წავიკითხოთ ამ ეს წარწერა და ასევე კოლხას შესახებ, რომელიც დიაოხის განადგურების შემდეგ გაუმეზობდა ურარტუს და არავითარ შემთხვევაში არ არის გამორიცხული ის თვალსაზრისის, რომ სწორედ სისწორე ჭეშმარიტება იმ თვალსაზრისისა, რომ სწორედ დიაოხის ურარტუსა და კოლხას გარკვეულწილად კოორდინირებულმა მოქმედებამ დასა საბოლოოდ დიაოხი და ურარტუმ და კოლხამ გაინაწილა მისი ტერიტორიები. ჩვენ თავისუფლად შეგვეძლო ასევე მოგვეტანა ძველ ასურული წარწერები, თქოე შინაარსობრივად თითქმის იგივეა. თითქმის იგივეა, იქაც წარწერა იწყება ღმერთის ხსენებით, იმის ხაზგასმით, რომ ეს ლაშქრობა ღვთის ნებით წარიმართა, ღვთის ნებითვე დასრულდა წარმატებით, თუმცა ამის შემდეგ უკვე არის თავიდან ბოლომდე იმ კონკრეტული ფაქტის აღწერა, ანუ თხრობა, რაც პრინციპში შეიძლება ჩვენ თუ ისტორიული აზროვნების გამოვლინება და არა ისტორიული პროცესის, ჩვენთვის ისტორიული პროცესის აღწერად, ანუ ისტორიულ თხრობად, ისტორიულ აღწერად ნამდვილად მივიჩნიოთ.